გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, მოგახსენებათ თქვენი მყოფებით აიბელ აკადემიის Facebook გვერდზე. მე ვარ აიბელ აკადემიის დამფუძნებელი, ფსიქოლოგი, კოუჩი ინგა ბლესი და დღეს ისევ სტუმრად მყავს ჩვენი ტრენერი, კოლეგა, ძიფასი ადამიანი მაგდა ჯაბუა, რომელიც ამჯერად წარგვიდგება როგორც პროგრამა დაემშვიდობოთ წარსულის თანაავტორი. გამარჯობა მაგდა. გამარჯობა ინგა, როგორ ну агар ვიტყვი იმას რომ ტრანსფორმაციული კოუჩი ხარ, ფინანსური კოუჩი ხარ, ხო? კოუჩი ბევრი სხვადასხვა მიმართულებებია. დღესდღეობით ვისაუბროთ პროგრამაზე დაემშვიდობოთ წარსულს. მინდა გითხრათ ჩვენს მაყურებლებს რომ ეს პროგრამა მე წლების წინ შევქმენი და შევქმენი იმ ტრანსფორმაციის შემდეგ, რაც მე თვითონ განვიცადე, იმიტომ რომ საკმაოდ დიდხანს ვიყავი ურთიერთობებში, რომლებსაც ვერ ვასრულებდი, მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი, რომ ეს დასასრულებელია, ეს ის არ არის, რაც მე მინდა, მაგრამ ამავე დროს ვიყავი დამოკიდებული, როგორც ფინანსურად, ასევე მორალურად, ემოციურად და ასე შემდეგ, და აი დიდი სამუშაოს შემდეგ შევძელი დასრულება. და ვიფიქრე, რომ მრავალი ადამიანი ასევე არის ამგვარ მდგომარეობაში, ში როგორც მე და შესაძლებელია მრავალ ადამიანს დავეხმარო ამ პროგრამით. და მართლაც ასე მოხდა, შეიქმნა პროგრამა და უამრავი უკავშირი იყო. ეს პროგრამა მე მგონი 2015-ში თუ 2016-ში გავაკეთე პირველად. იმის შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა და ერთგვარად უმაზე შემოდებული იყო თაროზე და აი ახლა მოვიდა დრო ეთყობა, ხო, იმიტომ რომ სოციალურ ბევრმა ადამიანმა მოიწერა რომ აი რა ვქნა, მინდა დასრულება, ვერ ვასრულებ, წარსულისგან ვერ თავისუფლდები და აი რაღაცნაირად მოხდა ისე რომ განახლდა ეს პროგრამა და ამ პროგრამის განმაახლებელი ახალი სულის ჩამდგმელი თანაავტორი ცვლილებების შემტანი ხარ შენ. რა არის შენთვის ეს პროგრამა და რატომ ეს პროგრამა? ინგა, დაემშვიდობოთ წარსულს არის პირველი პროგრამა ჩემთვის, რომელიც არ უკავშირდებოდა პირდაპირ პროპორციულად ჩემს ასე ვთქვათ პროფესიას, ხო? მე ფინანსური, კი, მე ჩემთვის ძლიერი მხარე ყოველთვის ვამბობი, რომ არის ფინანსები. და ისე უბრალოდ თავს როგორც თევზი წყალში. თუმცა ну, და ისიც იცი, რომ ვატარებ ფინანსურ მენტორინგს, ხო? ადამიანებთან, რომლებსაც უკვე საკმაოდ წარმატება აქვს ცხოვრებაში მიღწეული ბიზნესში. გამოვიდა ისე, რომ 100-დან 100% ადამიანების იდგნენ ერთ ადგილზე და ერთ ადგილს კეპნიდნენ, მე რა რომ მაღალი დონის ადგილს, მაინც როგორც იცი, წარმატება უიმიტოა, მხოლოდ იმიტომ, რომ იყვნენ წარსულში ჩარჩენილები. ჩემთვის იყო აი მართლმადიდებლობის სრული შოკი, როდესაც ნებისმიერი ასაკის ადამიანს, ნებისმიერი იერარქიაზე მდგომ ადამიანს ჰქონდა ერთი და იგივე პრობლემა, იყვნენ წარსულში მარტივად ჩარჩენილები. პროგრამა წარსულში ჩარჩენილი, მოდი განუმარტე. აი, გეტყვია ხლა, პროგრამა იყო ურთიერთობებზე, როგორც ახსენე, ხო? ურთიერთობები ეს ყველაზე მარტივია თვალსაჩინოებისთვის, როდესაც გინდა ურთიერთობები დაასრულო, პარტნიორული ურთიერთობები და ვერ ასრულებ და ცალსახად ამბობში თვითონ ადამიანი, რომ ჩავრჩი წარსულში სადღაც და ვერ გამოვდივარ და წარსულში ჩარჩენა ნიშნავს ემოციურ დამოკიდებულებას იმ ნეგატიურ გამოცდილებებზე, რაც ჰქონდა შენ. ჰქონდა ცხოვრებაში იმისთვის, რომ მიიღო გაკვეთილი, რაღაცნაირად ჩაგებარებია გამოცდა, თუნდაც ვერ ჩაგებარებინა, ხო? არც მარცხია მუდმივი და არც გამარჯვება, ეს ძალიან კარგად ვიცით ყველას. მაგრამ ადამიანები, რომლებიც განიცდიდნენ რიგ საკითხებში მარცხს და არ აქვს მნიშვნელობა ეს რას ეხებოდა პირად ურთიერთობებს, ფინანსებს, ბიზნესს, კარიერას, მე ნახე ადამიანს, რომელსაც არანორმალურად დიდი პოტენციალი ჰქონდა იმის, რომ კარიერული წინსვლა ჰქონოდა და სულ მარტივი, აი უნიშნელო მარცხის გამო უბრალოდ დარჩა იქ. მარტივად და რაც მთავარია, ადამიანები თვითონ ირჩევენ იმას, რომ იყვნენ წარსულში, ხდები? მათ რომ დაგუსვა კოუჩინგური კითხვები, ხო? და კოუჩინგი არის ძლიერი კითხვების დასმის ხელოვნება, ხო? უმარტივესი კითხვებიც რომ დაგუსვა, რატომ არიან ისინი წარსულში? რას იღებენ წარსულში ხოლმე? იღებენ თუ არა გაკვეთილს, უნდათ თუ არა აი ხელებს ასე ვთქვათ ასავსავებენ, ასე ვიტყვი იმერულად და არა, არ უნდა. თუმცა გააზრებულადაც მე უკვე ამბობენ, რომ კი არიან წარსულში და არის და მაგრამ იყვარ, ხო? არ მინდა, მაგრამ იყვარ. Ну, ძალიან ბევრი შიში არსებობს, ძალიან ბევრი
მერყების მიარსებობს იმის გამო და გადადგას თუ არა პირველი ნაბიჯი. გადადგამს პირველ ნაბიჯს და ვсё უკვე ზურგისკარი აქვს და ყველაფერი გადადგას. აი ახლა შენ შეეხე ისეთ თემას, რომ კი ბატონო, თავდაპირველად ეს პროგრამა იყო პირადი ურთიერთობების კუთხით მხოლოდ ის, რაც მე გავაკეთე, მაგრამ მე ვიცი, რომ შენ უფრო ფართო მნიშვნელობა მიეცი, ხო? და აი ამ წარსულიდან გამოსვლა, არა მხოლოდ ურთიერთობებიდან, არამედ სხვა მხრივაც, წარსული მარცხებიდან გამოსვლა, ხო? აი ვისთვის არის ეს პროგრამა, ვთქვა, აი კონკრეტულად, აი რა პრობლემა უნდა კონდეს ადამიანს, რა უნდა აწუხებდეს, რომ მოვიდეს და ამ პროგრამაში ჩაერთოს და მოიგვაროს ეს პრობლემა. ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელმაც გაიაზრა, რომ ერთ ადგილზე დგას, არ არის აუცილებელი წლების კონკრეტული ვერ ადამიანი, უკვე ერთ ადგილზე ყოფნას. ხო, უკვე ერთ ადგილზე ყოფნას. ნახეთ, არის ან პროგრესი, ან რეგრესი. არ არსებობს ნეიტრალური მდგომარეობა, გარდა იმისა, როდესაც ჯანსაღად ისვენებ, ხო? და ეს დასვენების საათებიც არის და დასვენების დღეებიც ძალიან ლიმიტირებული და შეზღუდული. თუ ეს შენ ოდნავ მაინც გადაგიცდა დროს, ესე იგი რეგრესირდები. და ძალიან ჩვენი კლიენტები არიან ძალიან გონებაგახსნილი ადამიანები. მე მინდა ისინი შევაქო და ჩემი პატივისცემა მათ, იმიტომ რომ პირველივე რეგრესისკენ მიდრეკილ სიტუაციაზე უკვე განგაჩნდნენ და მოდიან ადამიანები იმისთვის, რომ ნამდვილად აანალიზებენ. იცი, მე ბოლოს როდის ვნახე ადამიანი, რომლის ასე თქვა თვალების დაწმენდა, მაგ მომიცი არ მახსოვს. და მე რაღაცნაირად მიყვარს ჩემი კლიენტები და ჩემი პატივისცემა, მაგრამ მე ვანალიზებ, რომ ისინი გაიზარდნენ ჩვენს ვიდეოებზე და ჩვენს ლექციებზე და ეს მათ ეთქვათ სხვადასხვა. ჰა, ჩვენი ძალის ხმევა. ყველა დარჩაულია, ხო, ჩვენს ძალის. არა. ასია, ნამდვილად ასია. და მაინც მოდი კონკრეტულად, ესე იგი, ოკეი, ურთიერთობებში ჩარჩენილ ადამიანს გინდა დავიწყება, გინდა დასრულება ეს პროგრამა დაგეხმარება. კიდევ რა შემთხვევაში? მათ ვისაც ფინანსის სამსახურის შეცვლა, საქმიანობის შეცვლა. კარიერული წინსვლა, შესაძლოა არ გინდოდეს ინდა შეცვლა სამსახურში და ძალიანაც შეყვარდეს ხოლმე. იმიტომ კარიერული წინსვლა. წინსვლა. ან ბიზნესი. ბიზნესი პირველივე ჩავარდნაზე, პირველივე წინააღმდეგობაზე რომ რჩებიან, იქნებ ისე უგანმეორდეს ის, რაც მოხდა. არა და ცხოვრებაში ხო ყველაფერი გაკვეთილად უნდა მივიღოთ, არა? ყველა ვარიანტი უნდა იყოს ის, რა რესურსი დაგაკლდა მარტივად იმ სიტუაციაში, სადაც დამარცხდი, ხო? ამის უბრალოდ გაანალიზებით, თუმცა არსებობს ისეთი სარჩული, სადაც ჭირდება პირადი სესიები ადამიანს, ჭირდება ფსიქოლოგის დახმარება და ძალიან ბევრია. სწორედ ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ამ ასე ვთქვათ, ამ პროგრამას დაემშვიდობე წარსულს, განსხვავებით ძინა პროგრამისგან, ეყოლება თავისი ფსიქოლოგი და ადამიანები, რომლებიც მიიღებენ ამ პროგრამაში მონაწილეობას, ისევე როგორც სხვა სამომხმარებლო, ასე ვთქვათ, პროგრამაში ფინანსურ კეთილდღეობას გულისხმობ, ეყოლება თავისი ფსიქოლოგი, რომელიც დაეხმარება გარდა იმ ვიდეოების მოსმენისა და დავალებების, რასაც ვაძლევ თუ ვიდეოს მეშვეობით, ფსიქოლოგი, რომელიც ინდივიდუალურად იმუშავებს მის. კი, და ვიტყვით, რომ ამ პროგრამაში შედის 6 პირადი კონსულტაცია ჩვენს ფსიქოლოგთან, ხომ სწორად მახსოვს? კი, კი ბატონო. ესე იგი, თუ არის ეს პროგრამა იმ ადამიანებისათვის, ვისაც განვითარება უნდა, შეიძლება არ აქვს პრობლემა, მაგრამ აი ესეთი რომ ვაი რაღაც ტკიოდეს, ხო? მაგრამ განვითარება სწორია და არ იცის, თქვა, თუნდაც პირად ურთიერთობებში განვითარება, თუნდაც კარიერული განვითარება, კიდევ სხვა სახის, ხო? აი რომ მიიღოს რაღაცა წინსვლა, мотиваცია, ერთგვარი ბიძგი. ნა, კარგი კითხვა. ნახე, მე არ შემხვედრი ადამიანი და ალბათ არც არსებობს ადამიანი, რომელმაც გაიარა ცხოვრების რაღაც გზა, ყოველგვარი სიმძიმეების, სირთულეების, ჩავარდნების, ტრავმების გარეშე, ხო? ასე არ ხდება უბრალოდ მარტივად. იმისთვის, რომ წინ გადადგანაბიჯ ის სიმძიმეები, რაც ახლავს შენს აწმყოს წარსულიდან აუცილებელია მოიცილო, ხო? და ჩახსნა. და ჩახსნა ყველა ვარიანტში, თუ გინდა რომ მარტივად გადადგანაბიჯი წინ, თორე შესაძლოა ნაბიჯის გადადგმა ხოხვით და გააჩნია როგორ გადადგამ, რა სიმძიმის მასა მოყვება წარსულიდან, ხო?
რამდენად გაძლევს მოძრაობის საშუალებას, კი. ხო, ხვის თუ ზირბილის, კი. ხო, ეგ არის. და შენ თვითონ მირჩევ, იხო ხო თუ ირბინო წინ. კი, ბატონო. და ჩვენ გაძლევთ ზირბილის საშუალებას. აი, ის ტექნიკები, ის მუშაობა, რასაც ჩვენ ვატარებთ, აი მართლაც იმ წარსულის, ტყუილად არ ქვია დაემშვიდობე წარსულს, ხო? უარყოფითი წარსული გამოცდილება არის ტვირთი, არის ერთგვარი ბორკილები, რომელიც წინ არ გიშვებს და იმ წარმატებისკენ სირბილით საშუალებას არ გაძლევს და აი ამისაგან, ამ ტვირთისაგან და ამ ბორკილებისაგან განთავისუფლება ხდება. რამდენი ხანი მიმდინარეობს ეს პროგრამა? Programa არის 6 კვირიანი, 6 კვირის მანძილზე კვირაში ორი ვიდეო დაიდება და ერთი პირადი სესია იქნება ფსიქოლოგთან, უკარგესი გოგო, უჩქვიანი ფსიქოლოგი, ესეც ძალიან ისეთ სასოები შევარჩიეთ. კეთილად მოგესალმებით. კარგი, მოდი დავასრულოთ ამით ჩვენს აი ამ კონკრეტულ პროგრამაზე დაემშვიდობოთ წარსულს, ამაზე საუბარი. შემაჯამებელს თუ იტყვი რამეს? ვიტყვი. მე მინდა ადამიანებს, რომლებიც ვიტყვი ჯერ იმას, რომ ადგილებია შესრულებული და მე გავაკეთე სამდღიანი მარათონი, ნებრივია უფასო, იმისთვის რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანს მიეღო ცოდნა, როგორ უნდა დაემშვიდობენ წარსულს. ადგილები შეზღუდულია იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქოლოგი ყავს დაკავებული და ფსიქოლოგს თავისი რესურსი გააჩნია, ხო, სულ მარტივად. და ამიტომ მუდმივად მაგ განცდა იმ ადამიანებზე, ვინც რჩება პროგრამის გარეშე, ხო? მათ ვეტყვი, რომ გაანალიზონ, რატო რჩებიან ისინი წარსულში, რა ძაფი აქვს ჩარჩენილი და რა მოდის იმ ძაფიდან, რა სიგნალი მოდის. თუ ეს არის დადებითი ემოციები, კარგი იყოს და ისიც მცირე დოზით, მაგრამ თუ ოდნავ მაინც მოდის ან წენა, ან ბრაზიან შფოთვა, ის რაც აწმყოს უფუჭებს და ნებრივია გაფუჭებული აწყო უკვე მომავალს თავისთავად ხარის უკარგავს, აუცილებლად ჩახსნა მათ წარსული, რამდენადაც მათეც შეეძლებათ დამოკიდებ. ძალიან კარგი, ჩვენს მაყურებლებს ვეტყვი, რომ თუ კი დაინტერესდნენ ამ პროგრამით, შეუძლიათ მოგწეროთ ჩვენი აიბელ აკადემიის მესენჯერში და მიიღონ დეტალური ინფორმაცია, მითხრეს რომ საკმაოდ დიდი ფასდაკლება მოქმედებს და საქმიანობნოდ გაოცებული დარჩებით ამ ჩვენი შემოთავაზებით. ჩვენ კი დაგემშვიდობებით, მადლობა მაგდა. დაგემშვიდობთ ჩვენც და დროებით. კარგი.